ადამიანი დაბადებიდან, აი თქვენ გეუნებით. წამოდეკით, თუ შეიძლება, თუ შეგიძლიათ წამოდეკით, დამენახოთ რა. აი თქვენ, თქვენ კუთხეში, თქვენ. თქვენ დიახ. მე მინდა რომ მოგმართოთ, არა? როგორც ვოლტერი მიმართავდა რუსოს. რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს გამოსირებული. და რატო? იგი ბუნებით არ არის გამოსირებული, იგი ღმერთის გაჩენილია და თქვენს ღმერთის გაჩენილი ხართ, ჩემო მეგობარო, დაბრალდით.